იცი, თბილისი მოლის კონაქტურ ზოოპარკში და ნახე რა ვიპოვე. აი ამ ნაწილში, აი ამას დაინახა. ზღვის რაღაცებია. შემოვედი და ნახე რა ვიპოვე. ვინმე თევზებია. აი მე, აი ეს არის ძალიან საშიში, აი ამის ვერ შედი, ამის ნახვა არ გვინდა. აი კიდე აი აქ ძალიან ბევრი თევზია. აქაც ბევრია ძალიან მოწონს აი ეს რაღაცა ძალიან დიდი წყალმცენარე. აი ეს არის ნიმოში. აი თვითონ ნიმო. მოიცა? გავადიდო. აი ნიმო. შეძვრა. აი კიდე ნიმო. ე ნახე რა ვიპოვე. ვიღაცა იმალება. მაგრამ ვერ გამომეპარება. აი ეს თევზიც ძალიან ლამაზია. ეს უკრაინა. ამას მოდი უკრაინის თევზები და აა ღმერთო ჩემო. ნახე რა გავიჭირე. ე რა ლამაზია. ე მოძ აი ეს რა ხელა უნდა იყოს მაინტერესებს. ან ძალიან მაგარია. მოდი გავიდეთ.